განსჯა. დიდებულ კაცთან, დიდებულ აზრთან მარადანთია განსჯის სანთელი. ფლიდი სულ ცდილობს, რომ გარდასახოს და შეგიცვალოს შენი სარკმელი. თვითონ ორპირი ყოველთვის ცრუობს, ისათასგვარად არღვევს კანონებს დიდებულ კაცზე, როცა საუბრობს, მას ათასგვარი ცოდვა აბოდებს. თავის საზომით ღირსეულ განსჯის ისათასგვარად შეთხზავს სხაპრებსაც, ეს იმიტომ, რომ დიდებულ აზრთან მიახლოებაც კი ენატრება. ლექსის ავტორია ნაური კიკნაძე ბორჯომიდან. გმადლობთ, ბატონო ნაურ.